თბილისში ორთაჭალის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე საბერძნეთის მოქალაქეები დაუაკავეთ. ერთ-ერთი დაკავებულის კუთვნილი ველოსიპედის კორპუსიდან ბუპრენორფინის შემცველი 151 აბი და 23 ნატეხი, ხოლო მეორე დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ჰეროინი და ბუპრენორფინის შემცველი აბის 4 ნატეხი ამოიღეთ. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ნარკოტიკი საბერძნეთის რესპუბლიკიდან საქართველოში უკანონოდ შემოიტანეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვისა და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს.